თავი მეორე. ერთხელს მივიდნენ ღვთისშვილები უფლის წინაშე წარსადგომად. სატანაც მივიდა მათ შორის უფლის წინაშე წარსადგომად. უთხრა უფალმა სატანას: „საიდან მოდიხარ?“ მიგო სატანამ უფალს და უთხრა: „ქვეყნად წანწალიდან და ხეტიალიდან.“ უთხრა უფალმა სატანას: „არ შეგინიშნავს ჩემი მორჩილიობი? ხომ არავინ არის მისი მსგავსი ამ ქვეყანაზე? ალალი წრფელი ღვთისმოშიში კაცია, ბოროტებას განრიდებული. დღემდე სიალალით ინახავს თავს. შენ კი მაქეზებდი, უმიზეზო დამეღუპა იგი.“ იგო სატანამ უფალს და უთხრა: „ტყავს ტყავის წილ, მაგრამ სიცოცხლის წილ ყველაფერს გაიღებს კაცი. აჰა, გაიწოდე ხელი და შეეხე თავად მას, მის ძვალსა და ხორცს, თუ პირში არ დაგიწყოს გმობა.“ უთხრა უფალმა სატანას: „აჰა, შენს ხელთ იყოს, ოღონდ მის სიცოცხლეს გაუფრთხილდი.“ გავიდა სატანა უფლისაგან და შეხარა იობს საშინელი ქეცი ფეხის ტერფიდან თხემამდე. აიღო იობმა კეცის ნატეხი მოსაქავებლად და ნაცარში ჩაჯდა. უთხრა ცოლმა: „ახლაც ეჭიდები შენ სიალალეს, ბარემ დაგმე ღმერთი და მოკვდი.“ მიუგო: „ერთი უგუნური დედაკაცივით ლაპარაკობ, სიკეთეს კარგად ვიტანთ უფლისაგან. ავი სატანა კი აღარ გვინდა.“ არც ახლა სწოდა იობმა თავისი ბაგეებით. შეიტყო იობის სამა მეგობარმა ყველა ეს უბედურება, რაც თავს დაატყდა იობს, და მივიდნენ თავთავიანთი ადგილებიდან: ელიფას თემანელი, ბილდად შუხელი და ცოფარ ნაღამათელი. შეეყარნენ ერთად, რომ მისულიყვნენ მისასამძიმრებლად და სანუგეშებლად. შორიდან გახედეს და ვერ იცნეს, ხმა იმაღლეს და ატირდნენ. შემოიხია თითოეულმა თავისი მოსასხამი და თავზემოთ ცისკენ აპნევდნენ მტვერს. ისხდნენ მის წინ მიწაზე 7 დღე და 7 ღამე. არავის არაფერი უთქვამს მისთვის, რადგან ხედავდნენ, რომ მეტის მეტი იყო მისი სატანჯველი.